და ქრონიკაში კულტურის სიახლეების დროა, რომელსაც სალომე არშბა გაგვაცნობს. Სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. 900-ზე მეტი მონოგრაფია, წერილები, მოგონებები და კორნელი კეკელიძის პირადი არქივი. დღეს ქართული მეცნიერის დაბადებიდან 130 წელი გავიდა. უნიკალური მასალა, რომელიც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის არქივში ინახება. კორნელი კეკელიძის საწერი მაგი და პირადი ბიბლიოთეკა და საუკუნის წინანდელი ფოტოები. ქართული მეცნიერის ცხოვრების უცნობი დეტალები ნახეთ მარე კუბლაშვილის სიუჟეტში. თავისუფალ ერს, რომელსაც ისტორიულად უცხოვრია და კულტურული ზრდისა და განვითარების გარკვეულ საფეხურამდე მიუღწევია, თავისი საკუთარი მწერლობა შეუქმნია. წერილობა, რომელშიაც აღბეჭდილია ამა თუ იმ ერის სულიერი ფიზიონომია. ეს არის ნაწყვეტი კორნელი კეკელიძის ქართული მწერლობის ისტორიიდან. ძველი ქართული ლიტერატურის ისტორიის ფუძემდებლის უნიკალური არქივი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება. მეცნიერის პირადი ხელნაწერები, მოგონებები, სამეცნიერო ნაშრომები და ფოტოები. უძველეს ნივთებს შორისაა 1925 წელს გადაღებული ისტორიული ფოტო. თბილისის უნივერსიტეტის პირველი თაობის პროფესორ მასწავლებლები ალექსანდრე წერეთელი, გიორგი ნათაძე, ივანე ჯავახიშვილი, გიორგი ახვლედიანი და კორნელი კეკელიძე სტუდენტებთან ერთად. ძირითადი ნაწილი არქივისა გახლავთ მისი მონოგრაფიების ხელნაწერები და ფოტომასალა სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა ხასიათის ხელნაწერები ინახება აქ. დაახლოებით 1000 ერთეულამდე არის მთელი არქივის მოცულობა. სასულიერო სემინარიაში განათლების მიღების შემდეგ კორნელი კეკელიძე მოღვაწეობა საეკლესიო ცხოვრებით განაგრძო. დღეს ცოტამ თუ იცის, რომ თბილისის სასულიერო აკადემიაში მომავალი მეცნიერი იოსებ ჯუღაშვილთან ერთად სწავლობდა. სტალინს უყვარდა ძალიან თურმე ბავშვების გაწვალება და ერთხელ პატარა კორნელისთვის გაზეთს კითხულობდა, ასეა გადმოცემა, ახლა ზუსტად ხო და წერია მოგონებებშიც, რომ გაზეთს კითხულობდა თურმე და მიუფარებია თუ რაღაც ამდაგვარი, მოკლედ გაუბრაზებია კორნელი, ანუ უნდა წასულიყო სადღაც სათამაშო და ეს არ მიყვებოდა და ასეთნაირად გავიდა ცოტა ხანი თურმე და კორნელის სადღაც მერხიდან გადაუყირავებია თუ სკამიდან მიპარვია და უკრია ხელი და უკრავს ხელი და სტალინი გადავარდნილა. ამის მერე მთელი ცხოვრება საწყე, როცა სტალინი გახდა, მას ჰქონდა სულ კომპლექსი ამისი, რომ როდესმე არ გაეხსენებინა და არ მოეკითხა ის კაცი, ის ბავშვი, რომელმაც თავის სანაკლაზელი, რომელმაც ეს დამართა. უნივერსიტეტის ერთ-ერთ დამაარსებელს კორნელი კეკელიძეს სასწავლებლის გახსნის დროს დეკანოზის წოდება ჰქონდა. ცნობილი მეცნიერი საბჭოთა პერიოდში იძულებული გახდა მოღვაწეობა საერო ცხოვრებით გაეგრძელებინა. დაბადებიდან 130 წლის შემდეგ კორნელი კეკელიძის მეცნიერული ნამუშევრები დღესაც შეუფასებელია. კორნელი კეკელიძე არის ქართული ლიტერატურის მეცნიერული შესწავლის ფუძემდებელი საქართველოში. ყველა მის სახელთან არის დაკავშირებული თუ რამ წარმატებას ჩვენ მივაღწიეთ აი ამ დარგში. და ეს დარგი არის ერთ-ერთი საძირკველი ხო ქართოლოგიის. ეს არის სწორედ კორნელი კეკელიძის დამსახურება. მისი ქართული ლიტერატურის ისტორია და რამდენიმე გამოცემა არსებობს. ეს არის სამაგიდო წიგნი ნებისმიერი მკვლევრისთვის და არამარტო ფილოლოგისთვის. ეს მაგიდა, სადაც კორნელი კეკელიძე მუშაობდა, აი ამ მაგიდასთან იჯდა ბატონი კორნელი და წერდა ქართული ლიტერატურის ისტორიას. კორნელი კეკელიძის პირადი სამუშაო ნივთები მეცნიერის გარდაცვალების შემდეგ ოჯახის წევრებმა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს გადასცეს. მემორიალურ კაბინეტში მეცნიერის უნიკალური ბიბლიოთეკაც ინახება. განსაკუთრებული ადგილი ვახტანგ მეექვსის დროს გამოცემულ ვეფხისტყაოსანს უკავია.